რომელიც ეს ღვთისმშობლის წირხედლობით გერგო ჩვენ. ეს არის მართლაც სასწაული დაქცეულ ქვეყანაში. მოდის პიროვნება, სულ ახალგა 16 წლისა, დაქცეული არ არის საქართველო. ხალხი გაქცეულია მთებში, აღოღავენ 1000 ბოროტის შულები. აი სწორედ აღმაშენებელი როცა მოვიდა თის გვანი ფიქრით, აზრით, ძლიერი სვენით, ამ სვენამ გაღვიძა გენი ჩვენი და გაერთიანა საქართველო. გაერთიანა საქართველო არამარტო ხორციელად, არამედ სრულად გაერთიანა. რით გაერთიანა? სვენი მართლმადებელი სარწმუნოების ვენი გაიხსნა. ირონება ის თუ საზოგადო ქვეყანა თუმას არ გააჩნია ჩვენშვილის რელიგია მეორეა. რამდენი ადამიანი რელიგია, მაგრამ აქ ლაპარაკია ქის მენაზე. უფლის მიერ ზეცენი მამის აღიელებულ მართლმადებელ მენაზე. და დღესაც თუ გინდა გადავრჩე, მან უნდა ჩვენ კარგად გავიაზროთ ვისი სახელი, ვისი პარველობას შეშხოვდა იგი, როცა მას ის პრობლემების წინაშე იდგა. ვისი უფლის, ღვთისმშობლის, წმინდანების და ისინი მას პარველობდნენ. შეიძლება ბევრჯერ ილოცო, ბევრჯერ გააკეთო, მაგრამ შენ ლოცვა არ იცოდე. შენი ზოგი შენი წაძაცი ფანტაზიორობას დაიწყებს რაღაცას ლაღობობას და ეს ლოცვა არ არის. ანდაც გონებრით ლოცულობს. აი აზრები ხო ძაბრო ჩიდებს ვერ თავში დაბავებს. ვერ გაიგებს შენ ლოცვა. ნამდვილი ლოცვა, აი გონება, მენას დაუბრუნდ გულის თავს. წინამამები ამობენ, გინდან ერთხელ გიტყვია უფალო ძეუ შემიწყალე მე ცოდვილი. გინდან სახარებას ვუ ხო წმინით თუ თქვი. მაშინ ისე მორწმუნე ისე არახე რაღაცა აგორი ფერი რაღაც გადახსე გადმოხდა. მორწმუნე ადამიანს არავი და ვერა სიკვდილით შეედება. იმიტომ სიკვდილის შემდეგ ასედებენ საცხოვრებელს ხდებია. აი ეს პროგრამა ჰქონდა მას. ან თის კანონებს დაუმორჩილა ჩვენი შინაგანი ცხოვრების წესი. და მან ძოლებით, სულიერ ერთიანობით აღადგინა გნევა სასულიერო აკადემია. ზოგიერთი ის იმის გონება მეტი არა. მაშინ სად იყო უმაღლესი სასწავლებელი? გადააკეთე სასულიერო აკადემია, სადაც წმინდანები მოღვაწეობდნენ, სადაც ჯერ იყო სული. აი აქ რო დამთავრდა პარაგი, შედიოდა მოწვეული და მოძღვარი. მას ყავდა ბერების რამდენიმე ადამიანი და როცა ეკითხებოდა ვინ მერამე მამაო ბძანაო, აი როგორი მორჩილიყო აღმაშენებელი. ზამთარი, ზაფხული დროს აიძულება, მაგრამ ყველა დროში მან ქართული გენი აიყვანა იმ შეგნება, იმ დონეზე, რომ მან შეძლო საბრძოლი ჩაეყარა რას? ოქრო საუკუნესათვის. მეორე, რაც უნდა დღევანდელმა დღესასწაულ ვასწავლოს, უნდა გავიაზროს იმის შემდეგ ჩვენ ვაშენები თუ ანგრევს ქვეყანას, ანდრეს ვაშენები თუ ანგრევს ქვეყანას. ფიზიკური ცხოვრების კანონები ეს ადამიანის გონებიდან არის გამომდინარე, რაც თაებრივია. ის ციხაურე ვარდება, ეს აუცილებელი. ვიდრე გაგაჩნია შენ გამაგინა სვაგინა სული 1000 რამე, მაგრამ მაინც ამას სულიერება უნდა უძღოდეს სულს. აი საკლია დღეს ქართველებს, კართველეს საწუნებო ქონდა დაწევებული არ იქნებოდა, არ სადარ წავიდოდა.
چرا قرارت لطش لب ده دیدی خانی اگم تلنه بوری کنه بودا سکر چلو ادرس پروبلم بیار چود جاست از گنه تلنه بی سیستم هست ار چود جاست ساده کنه بودا ایشه تیرومل سای کریتیکول مومنت ایشه قفصدام یعنی ارجوله بود همیتون درست ماش میدم تخوه ما سیسترم Ատրի ակին սլոցիտ, սիլի ամեորի սլոցիտ, չենի դիդի մամի սլոցիտ, հոգ խետոս, աղմաշեն է բելմա, նա գասալոս նամդինի լոցվա, ռողոր թիտո լոցու լովդա, ռողոր կալովանի սինանով ստերդա, ես դիդի մեպը, արի Ելազեն դավլած մի այստա մեպ հեստավիսանքութը իմաս առամի թարյապատարը մարակոնդա։ Այս մոգանիչոս չէ։ Երդխելա ծամուդամոր, մեզ գեքնև ադգևա դենիս հիրսեմիս մանդիլի։ Դետ արոմելի դետակալակ, Եվ ալ ունդա իլոցոն, սորաց ունդա իլոցոն։ Եվնա գազարդոն շուել է ունդա ասարդոն դա սուրերից մենից գարեշ է պիրոն է աս վերազիշ է։ Չելու է բերին էի չոտ է։ Ագրամ ես գանատրեպարիք։ Սոպլիոմացումնա այիղոս կարջոլևիս ամոցտիլևա իմիտորով մենց դեմոգրապի ուլի, սոցյալ խիմի եզը գադավիտա, ասիտլի շեմնեք իկնևա դետամ 8 միլիարդ եդամիյանի դեմասաճմելի Ես չիսնիչի ամիտոմ գովի աչյեն զամսովլիոմաց չիս գուլիս կանոնիտ վիչխորոդակ մելապերի կարգատիքնև, այս այս դիալովը։ Մերթվա դագլոցոտ, կագախարոտ, այի խարը թորսավեց ովենցա չինարը։